მდგომარეობაში ამ ძალიან მნიშვნელოვან თარიღთან დაკავშირებით. ისთვისაც ესეთი ციკლი გაკეთდა, ასეთი ტიპის შეხვედრების, სემინარების და იმედიმართ ჩვენი ესეთი სემინარი შემდეგ დისკუსიაში და კითხვებში გადაიზრდება. მნიშვნელოვნად შეუწყობს ეს, მე მგონი, ჩემი აზრით, ხელ საბჭოთა წარსულის გააზრებას იმ 70 წლის ოკუპაციო რეჟიმს, რომელმაც ჩვენი ქვეყანა დაუცი აცლევლებით უკან დახია თუ არა საუბრით. პირველი რესპუბლიკის პერიოდში არსებული თვითმმართველობის სისტემა გამოირჩეოდა დეცენტრალიზაციის უფრო მაღალი დონით. მათ ჰქონდათ გაცილებით უფრო მეტი შემოსავლის წყარები, ვიდრე დავუშვათ თანამედროვე თვითმმართველობებს და გაცილებით უფრო მეტი უფლებამოსილებები, ვიდრე თანამედროვე მუნიციპალიტეტებს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და მნიშვნელოვანია ის, რომ იმდროინდელი ხელისუფლება ცდილობდა, რაც შეიძლება ახლოს ყოფილიყო თვითმმართველი ერთეული მოქალაქეებთან, ამიტომაც ჩვენ გვქონდა 21 წლის დასაწყისში დაახლოებით 39 თვითმმართველი ქალაქი საქართველოში და უშუალოდ განსხვავებით თანამედროვე პერიოდისგან, როდესაც სულ 5 თვითმმართველი ქალაქი გვაქვს. მიუხედავად იმ ეკონომიკური კრიზისისა, რაც იყო იმდროინდელ საქართველოში, თვითმმართველი ერთეულები მაშინ ახერხებდნენ ადგილობრივ დონეზე გადაეჭრათ მთელი რიგი მნიშვნელოვანი საკითხები. ჩვენ და საბედნიეროდ იყო საკმაოდ ბევრი პროგრესი და მე ვინდა რამოდენიმე ასპექტზე გავამართლო ყურადღება, ვინაიდან საათივო მასალებში აღმოჩნდა სულიერ ახალი დოკუმენტები, რომლებიც აღნიშნავენ, რომ მაშინ მართლაც და ენერგიულად გატარდა რამოდენიმე რეფორმა. ეკონომიკის ფინანსისტები მოიწვიეს საფრანგეთიდან, იტალიიდან, გერმანიიდან, რომლებმაც დაიწყეს კონსულტაციების გაცემა და საფრთხეთაშორის ეს დიწინაამდეგობაში შეხვდა თვითონ საქართველოს მოქმედი სხვა პარტიებისგან, ვინაიდან ეს მიიჩნიეს როგორც უცხო ქვეყნის ჩარევად. ძიმე პოლიტიკური ვითარების ფონზე საქართველოში გატარდა მეტად აგრესიული ეკონომიკური რეფორმები, რაში მდგომარეობდა ეს? გატარდა აგრარული რეფორმა, გლეხებს გადაეცა მიწები, აგრეთვე თვითმმართველი ერთეულებსაც გადაეცათ თავადაზნაურების საადგილო მამულების ნაწილი. გატარდა სოფლის მეურნეობაში მთელი რიგი რეფორმები, კერძოდ ხელი შეეწყო ცალკეულ კერძო მეწარმეებს, მთავრობამ დაიწყო მათთვის ნედლეულის მიწოდება, აგრეთვე ზოგიერთებს ეხმარებოდა ფინანსებით. ქართველობის იდეოლოგია გაანადგურა რუსეთმა და ვერავინ დამაწყებს, რომ ევროპა გვართობს ამ ქართველობას და ამ იდეოლოგიას. 21-დან 25 მაისის ჩათვლით არასამთავრობო ორგანიზაცია სიდა სამოქალაქო საზოგადოების რეგიონული ქსელის და დემოკრატიული ჩართულობის ცენტრების ორგანიზებით იმართება სამოქალაქო კვირეული, რომლის ფარგლებშიც ტარდება თემატური შეხვედრები, სემინარები და დისკუსიები საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის 100 წლისთავთან დაკავშირებით. ჩვენ შეხვედრებზე ვრჩელობთ სხვადასხვა საკითხებზე, მაგალითად როგორიც არის თვითმმართველობა, იმდროინდელი კულტურული ცხოვრება, კონსტიტუცია და ასე შემდეგ.